მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება უნივერსალური აღრიცხვის სისტემის YouTube არხზე. დღეს ჩვენ მოგითხრობთ თანამედროვე პროგრამის შესახებ ნებისმიერი სავაჭრო ორგანიზაციისათვის. მასთან ერთად თქვენ შეძლებთ თანაბრად მარტივად გაყიდოთ როგორც პროდუქცია, ასევე მომსახურეობა. თქვენ შეიძლება გამოიყენოთ შტრიხ-კოდების სკანერი და სხვა კომერციული თუ საწყობის აღჭურვილობა. მაგრამ ასევე შესაძლებელი იქნება აღჭურვილობის გარეშე მუშაობაც. შესაძლებელია მუშაობა ნებისმიერ პროდუქტთან. ეს იქნება ტანსაცმელი და ფეხსაცმელი. საკვები. საყოფაცხოვრებო საქონელი. სამედიცინო მასალები. და ასე შემდეგ. ათასობით ორგანიზაცია მთელ მსოფლიოში იყენებს ჩვენ პროგრამას, რადგანაც ის კარგად გააზრებული და მოსახერხებელი. გსურთ მკაფიო და მარტივი აღრიცხვა. იმისთვის, რომ დარწმუნდეთ, რომ რეალური ნაშთები ემთხვევა პროგრამაში მითითებულ ინფორმაციას. გსურთ გამოიყენოთ სხვადასხვა ტექნიკა მომხმარებლის შესანარჩუნებლად და გაყიდვების რაოდენობის გასაზრდელად. განსაზღვროთ რეკლამის ყველაზე ეფექტური ტიპები. გაანალიზოთ და შეამციროთ ხარჯები. წინასწარ დაგეგმოთ და აღმოფხვრათ დაკარგული მოგება. თავიდან აიცილოთ თანამშრომლების ფინანსური თაღლითობები. მაშინ კომფორტულად დაჯექით და ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. არა მარტო ჩვეულებრივი ადამიანები, არამედ ინტელექტუალური ელიტაც, ექსპერტებიც გვირჩევენ ჩვენ. პროგრამა უსუ ყველასათვის ხელმისაწვდომია. პირველ რიგში იმიტომ, რომ ის 96 ენაზე ითარგმნა. ჩვენ გვაქვს მრავალმომხმარებლიანი პროგრამული უზრუნველყოფა. შედეგად, ყველა თანამშრომელ შეიძლება ერთდროულად იმუშაოს. თითოეულ მათგანს ექნება საკუთარი სახელი შესასვლელად. ასევე შეიძლება დიფერენციის გაკეთება წვდომის უფლებით, რათა თითოეულმა თანამშრომელმა ნახოს მხოლოდ საჭირო ინფორმაცია. ახლა ჩვენ შევალთ მთავარი როლით, რომ ნახოთ ყველა ხელმისაწვდომი ფუნქციები. ყველა ორგანიზაციას აქვს კორპორაციული სტილი და პროგრამა უსუ სრულად შეესაბამება ამ მოთხოვნას. ყოველ დღე შეცვალეთ გრაფიკული თემები, შეუსაბამეთ ისინი წელიწადის ან განწყობის მიხედვით. სიაში შედის შემდეგი შაბლონები: კლასიკური მკაცრიდან, ფერადინა ნათელი, მსუბუქი ფონის მოყვარულთათვის და მათთვის, ვინც იყენებს მუქ ფონს თვალის დაძაბვის შესამცირებლად. ეს არის აღრიცხვის უნივერსალური სისტემის ტექნიკური უპირატესობები, მაგრამ მთავარი პლუსი ფინანსურია. ის არ მოითხოვს ყოველთვიურ გადასახადებს. თქვენი ხდით მცირე თანხას პროგრამისთვის და მხოლოდ ერთხელ. ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფა მხარს უჭერს მუშაობის სხვადასხვა რეჟიმს. მისი დაინსტალირება შეიძლება ერთ კომპიუტერთან, ადგილობრივ ქსელში სერვერზე, ან თუნდაც ღრუბელში. ღრუბლოვანი სერვერი გამოიყენება ყველა ფილიალის ერთ საინფორმაციო სისტემაში გაერთიანებისთვის და შესაძლებლობას იძლევა მუშაობას არამხოლოდ ოფისში, არამედ სახლიდანაც. ასეთი სერვერი გააუმჯობესებს დეპარტამენტებს შორის კომუნიკაციას, გაზრდის შრომის პროდუქტიულობას და უზრუნველყოფს ცენტრალიზებულ კონტროლს. ახლა მოდით დეტალურად შევხედოთ პროგრამული უზრუნველყოფის მახასიათებლებს. პროგრამას აქვს მოხერხებული ინტერფეისი, ყველაფერი მარტივი და ნათელია. როგორც კი შეხვალ, შეგიძლია დაუყოვნებლივ გახსნათ სასურველი ფანჯარა. ამისათვის გამოიყენეთ ღილაკები პროგრამის ცენტრში. რაც უფრო მნიშვნელოვანია გასახსნელი ფანჯარა, მით უფრო დიდია ღილაკი.
რადგანაც ყველა ბიზნესი ყიდის რაღაცას, ყველაზე დიდი ღილაკი გამოიყენება დასრულებული გაყიდვების სიის აჩვენებლად. Და ახალი გაყიდვის შესასრულებლად დააჭირეთ იმავე სახელის ღილაკს, რომელიც მდებარეობს ოდნავ უფრო მაღლა. Მაგრამ სანამ მასზე დავაწყაპნებთ, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ ფანჯრის მარჯვენა მხარეს ჩაშენებულ ინტერაქტიულ ინსტრუქციაზე. ინსტრუქცია დეტალურად არის გაწერილი. ეს იმას ნიშნავს, რომ პროგრამული პროდუქტი არის ხარისხიანი და კარგად დოკუმენტირებული. იგი დაგეხმარებათ, რომ მარტივად შევისწავლოთ პროგრამა და შევძლოთ მისი სწრაფი გამოყენება. და ის ფაქტი, რომ ინსტრუქცია ინტერაქტიულია, დიდ უპირატესობას ანიჭებს მის გამოყენებას. სპეციალურ მწვანე ბმულზე დააჭირეთ, სისტემა გაჩვენებთ პროგრამის ელემენტებს, რომლებიც მითითებულია სახელმძღვანელოში. მაგალითად, აქ არის მომხმარებლის მენიუ. აღსანიშნავია, რომ ინტერაქტიულობა მუშაობს ორივე მიმართულებით. არამხოლოდ შეგიძლიათ დაუყოვნებლივ იპოვოთ სასურველი ელემენტი ინსტრუქციიდან, არამედ პირიქით. Маусი გადაიტანეთ ღილაკზე, რომლის მნიშვნელობა ჯერ არ იცით და პროგრამა დაუყოვნებლივ შემოგთავაზებთ მოკლე სტატიის წაკითხვას მისი ფუნქციის შესახებ. ყველა სტატია ლაკონურია და დაილუსტრირებული. ყოველი პატარა აბზაცის შემდეგ არის სურათები. სტანდარტული სტატიების გარდა არსებობს ინფორმაციის გადამუშავების პროფესიული მეთოდების დეტალური აღწერა. ყველა ეს ფასდაუდებელი ცოდნა ადვილად გადააქცევს გამოუცდელ მომუშავეს გამოცდილ მომხმარებლად. ინსტრუქციის ხელმისაწვდომობის გარდა ასევე შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტრენინგი, რომელსაც ჩვენი სპეციალისტები ჩაგიტარებენ პროგრამის შეძენისას. ახლა დაუბრუნდეთ მთავარ ფანჯარას, სადაც გსურს დავაჭიროთ ღილაკს გაყიდვის შესრულება. ეს სავაჭრო პროგრამის მთავარი მოქმედებაა. მაგრამ რადგან პროგრამა უსულ პროფესიონალურია, ის შეიცავს ბევრ სხვა საინტერესო ფუნქციას. მათი სრული სია წარმოდგენილია მარცხნივ. თითოეულ მომხმარებელს აქ შესანიშნავი შესაძლებლობა მოირგოს საკუთარი სწრაფი განშვების ღილაკები. ამისათვის უბრალოდ გადაიტანეთ ის ღილაკები, რომელთა გამოყენებასაც ყველაზე ხშირად აპირებთ, მაუსით. გაყიდვების ორგანიზებისთვის უმეტეს შემთხვევაში გამოყენებული იქნება ღილაკი გაყიდვების შესრულება. მოდით პირველ რიგში შევხედოთ მას. Უფრო მეტიც, ჩვენი პროგრამა უნივერსალურია და მხარს უჭერს სხვადასხვა სახის ოპერაციას. ყველაზე გავრცელებული რეჟიმია პროდუქტის გაყიდვა შტრიხკოდების სკანერის გამოყენებით. ის განკუთვნილია იმ ორგანიზაციებისათვის, რომლებსაც აქვს საქონლის დიდი ასორტიმენტი. მაშინაც კი, თუ შეუძლებელია ეტიკეტის განთავსება გარკვეულ პროდუქტზე, შეგიძლიათ გამოიყენოთ ფურცელი ასეთი პროდუქტების ჩამონათვალით. ისე რომ თქვენ შეძლებთ წაიკითხოთ შტრიხკოდი მისგან გაყიდვის შესრულებისას. თქვენ შეგიძლიათ შეიმუშაოთ საკუთარი მოკლე კოდები პროდუქტებისათვის და გამოიყენოთ ისინი გაყიდვების სწრაფად შესასრულებლად. ეს განსაკუთრებით ეხება კვების საწარმოებს საკუთარი პროდუქტების გაყიდვისას. ასევე შესაძლებელია მუშაობა ყოველგვარი კოდის გარეშე. გაყიდეთ პროდუქტი სასურველი სახელით, ბარათზე დაჭერით. ეს რეჟიმი მოსახერხებელია იმ ორგანიზაციებისთვის, რომელსაც აქვს საქონლის მცირე ასორტიმენტი. პროდუქტების ბარათების გამოყენება შესაძლებელია მხოლოდ სახელებით.
ან უფრო მეტი სიცხადისთვის პროდუქტის სურათების მარტივად ატვირთვაა შესაძლებელი გამოსახულების ფაილიდან ან ვებკამერით გადაღების მეთოდის გამოყენებით. ნებისმიერი პროდუქტის მარტივად პოვნა შეგიძლიათ სასურველი პროდუქტის ჯგუფის გახსნით. მაგალითად, თუ ყიდით ტანსაცმელს, გაქვთ კატეგორიები: მამაკაცის ტანსაცმელი, ქალის ტანსაცმელი და ბავშვის ტანსაცმელი. თავის მხრივ კატეგორიები იყოფა ქვეკატეგორიებად. შემდეგ გექნებათ პროდუქტის მოსახერხებელი კლასიფიკაცია და შეძლებთ სწრაფად განახორციელოთ გაყიდვები. ყველაზე პოპულარული პროდუქტების ჩვენება შესაძლებელია მთავარ ეკრანზე, რათა მათ სწრაფად მიაგნოთ, რაც უზრუნველყოფს ოპერაციის მაღალ სიჩქარეს. თქვენ შეგიძლია თავად დააკონფიგუროთ პროდუქტის ბარათების დიზაინი, დააყენოთ ფერები, შრიფტები, რომლებიც თქვენთვის ყველაზე მიმზიდველია. მაგალითად, პროდუქტები შეიძლება ნაჩვენება იყოს იმავე ფერის სქემაში, როგორც კატეგორია, რომელსაც ისინი მიეკუთვნებიან. ან შეგიძლიათ ამის გაკეთება როგორც ჩვენ მაგალითში, ისე რომ პროდუქტის ჯგუფები განსხვავებულები იყვნენ და თავად პროდუქტები ერთნაირი ფერის. გამოიყენეთ სხვადასხვა ჩვენების რეჟიმი ბარათების სახით ან მაგიდის სახით. თუ საჭიროა სწრაფად იპოვოთ კონკრეტული პროდუქტი, გამოიყენეთ ძებნა მხოლოდ სახელის 300-ს მითითებით. თუ არ შეასრულებთ არაიდენტიფიცირებულ გაყიდვებს და დაგაინტერესებთ ადამიანები, რომლებიც ჩვენ გაყიდულობენ, კარგია იმის გამო, რომ ეს გაზდის მომხმარებლების ერთგულებას. ლოიალობა ნიშნავს ერთგულებას. თუ მომხმარებელი თქვენი ერთგულია, ის კვლავ და კვლავ დაბრუნდება თქვენთან ფულის დასახარჯად. თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ სასურველი კლიენტის სახელით, კლუბის ბარათის ნომრით ან ტელეფონის ნომრით. ამ ეტაპზე პირის შესახებ ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაცია დაუყოვნებლივ გამოჩნდება: მისი სახელი, კლუბის ბარათის ნომერი, კლიენტის კატეგორია, არის თუ არა ის პრობლემური ან პირიქით ძალიან მნიშვნელოვანია, აქვს თუ არა მას სპეციალური ფასები, ან ყიდულობს ზოგადად დადგენილ ფასებში, რამდენი ფული დახარჯა შენთან ადრე და ასე შემდეგ. ინდივიდუალური მუშაობა კლიენტებთან მნიშვნელოვანია. მაგალითად, თუ თქვენ აპირებთ ბონუსების დარიცხვას. ბონუსები ვირტუალური ფულია, რომლის მისაღებად კი მომხმარებელი უფრო მეტ რეალურ ფულს დახარჯავს. თქვენ ასევე შეძლებთ SMS შეტყობინების გაგზავნას. თქვენს განკარგულებაში 4 ტიპის გზავნილია: SMS-ი, ელექტრონული ფოსტა, ვიბერი და კიდევ ხმოვანი ზარი. ხმოვანი ზარი — ეს არის, როცა პროგრამა შეუძლია დაურეკოს თქვენს მომხმარებელს და მოუთხროს რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია კომპიუტერის ხმით. ყველა ეს პროფესიონალური ინსტრუმენტი მომხმარებელთა ბაზასთან მუშაობისთვის საშუალებას გაძლევთ შეინარჩუნოთ მომხმარებლები მოკლე ლაკამზე, რათა მათ არ დაივიწყონ თქვენ შესახებ და უფრო ხშირად განახორციელონ შესყიდვები. ჩვენი პროფესიული პროგრამის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ არამხოლოდ წაახარისოთ მომხმარებლები, რომ უფრო ხშირად განახორციელონ შესყიდვები, არამედ გაზარდოთ გაყიდვების რაოდენობა. გაყიდვისას სისტემა აჩვენებს მოლარეს თანმხლებ პროდუქტს, რომელიც შეუძლიათ შესთავაზონ მომხმარებელს როგორც დანამატი. გარდა ამისა, პროგრამა შეუძლია იმუშაოს კომპოზიციურ პროდუქტთან, რომელსაც შეიძლება დაემატოს სხვადასხვა დანამატი. შესაძლებელია არა მხოლოდ მოდიფიკატორების დამატება, არამედ გაზრდაც ან მოკლებაც. მაგალითად, თუ მომხმარებელს ურჩევნია დალიოს ყავა მეტი შაქრით ან შაქრის გარეშე.
შესაძლებელია კონსულტანტის მუშაობის აღრიცხვის რეჟიმის გამოყენება. ეს იმ შემთხვევაში გამოიყენება, თუ გაყიდვების რეგისტრაცია სხვადასხვა ადამიანი ახორციელებს. ამ შემთხვევაში კომპიუტერთან მიახლოება ნებისმიერ ავტორიზებულ თანამშრომელს შეუძლია, მოკლე ინდივიდუალური კოდის გამოყენებით. ამის შემდეგ ის განათავსებს შეკვეთას. მოდით შევხედოთ სამუშაო საათებს გაყიდვების მენეჯერებისათვის. მოლარისგან განსხვავებით, მათ არ უნდა იმუშაონ გაყიდვების ფანჯარაში. მათ შეუძლიათ გამოიყენონ ტაბულური რეჟიმი. ამისათვის გადადით გაყიდვებში. ზედა ნაწილში იქნება გაყიდვების სია, ხოლო ბოლოში იქნება იმ ნივთების სია, რომელიც გაიყიდა შერჩეული გაყიდვის ნაწილად. გაყიდვების შემდეგ ქვითარი ჩვეულებრივად იბეჭდება. თუ თქვენ ჯერ კიდევ გჭირდებათ ქვითარი, შეგიძლია აირჩიოთ დაბეჭდოთ თუ არა ფისკალური ქვითარი, რომელიც ნაჩვენები იქნება უკვე საგადასახადო აღრიცხვაში, ან დაბეჭდეთ მარტივი ქვითარი ფისკალიზაციის გარეშე. გაყიდვების მენეჯერების რეჟიმში მუშაობისას კიდევ შესაძლებელია ინვოისით გადახდა, შესრულებული სამუშაოს მიღება ჩაბარების აქტი და სხვა საბუღალტრო დოკუმენტაცია. თქვენ შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენი საკუთარი მომხმარებლის კონტაქტის შაბლონი, რომელიც ივსება Microsoft Word-ის ფორმატში. გაყიდვების მენეჯერებისათვის მრავალი სხვა სასარგებლო შესაძლებლობა არსებობს. ძალიან სასარგებლო ფუნქცია მომხმარებელთან მუშაობისას კავშირი ტელეფონიასთან, რომელიც ცალკე უნდა შეუკვეთოთ. გაყიდვების მოცულობა პირდაპირ დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ეფექტურად აძლევთ რჩევას მომხმარებელს. პროგრამას შეუძლია ხელი შეუწყოს და გააკონტროლოს ეს პროცესი. მოპირველად, კლიენტს ექმნება სასიამოვნოს დაბეჭდილება, რომ ის მოისმენს ხმოვან მისალმებას თქვენს კომპანიაში დარეკვისას, როდესაც მაშინვე ირკვევა სად დარეკა. ამავდროულად გამოჩნდება კლიენტის პირადი ბარათი. ის აჩვენებს ყველა მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც აუცილებელია მაღალი ხარისხის მოლაპარაკებისთვის. თუ ახალი მომხმარებელი დარეკავს, მას დაუყოვნებლივ შეიტყობთ. არსებული კლიენტის დარეკვისას მონაცემთა ბაზიდან გაცილებით მეტი ინფორმაცია იქნება ნაჩვენები. პირველ რიგში კლიენტის სახელით მიმართვა მნიშვნელოვანია. თქვენ მენეჯერ შეიძლება აიღოს ტელეფონი და თქვას გამარჯობა. დაუყოვნებლივ მიმართოს აბონენტ სახელით. ის ფაქტი, რომ ადამიანი აღიარებულია, ხელს უწყობს თანამოსაუბრის კეთილგანწყობის მიღებას. ბევრი ფიქრობს, რომ ეს არის მომხმარებელთა მომსახურების დონე, რომლის შეძენაც მხოლოდ ბანკებს და მსხვილ ორგანიზაციებს შეუძლიათ. სინამდვილეში, უნივერსალური აღრიცხვის პროგრამით, ასეთი მაღალი ხარისხის მომსახურება ხელმისაწვდომი ხდება ყველა კომპანიისთვის. ის ფაქტი, რომ თქვენ მაშინვე მიმართავთ აბონენტს სახელით, გასდის მომხმარებლის ერთგულებას. ისინი იფიქრებენ, რომ თქვენ ისინი სპეციალურ ანგარიშზე გყავთ, რომ გაახსოვთ, აფასოთ და ყოველთვის აღიარებთ თითეულ მათგანს. მაგრამ გარდა ამისა, თქვენ ასევე გასდით თქვენი ორგანიზაციის პროდუქტიულობას, რადგანაც მომხმარებლის სახელის გარდა პირადი ბარათი აჩვენებს სხვა მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც შესაძლოა სასარგებლო იყოს საუბარში. ეს არის ბონუსების რაოდენობა, ვალი, ღია შეკვეთების ხელმისაწვდომობა, პირადი შენიშვნები კონკრეტული კლიენტის შესახებ და ასე შემდეგ. შედეგად, თქვენ ოპერატორს დიდი დრო არ დასჭირდება იმის გასარკვევა, თუ ვინ დარეკა. როდესაც შემოვა ზარი, სისტემა იპოვის ყველა მნიშვნელოვან ინფორმაციას და აჩვენებს მას. ამ შემთხვევაში კითხვების აბსოლუტურ უმრავლესობა შეიძლება დაუყოვნებლივ უპასუხოს. ოპერატორი არ დახარჯავს თავის დროს მონაცემების მოძებნაში, ასე რომ შეიძლება ვთქვა, თქვენი პერსონალის პროდუქტიულობა მაქსიმალურად მაღალი იქნება. და ეს მხოლოდ ერთი ფუნქცია ტელეფონით კომუნიკაცია, რომელსაც ეწოდება მომხმარებლის ბარათის არზე. გარდა ამისა, თქვენ გეკნება ცდომა. ზარის ისტორია ნებისმიერი დღისათვის. ზარის ისტორია ნებისმიერი კლიენტისათვის. საუბრის მოსმენა. აკრიფეთ ტელეფონის ნომერ და დააწკაპუნეთ პირდაპირ პროგრამიდან.
და თუ კლიენტს აქვს რამდენიმე ნომერი, ნომერი საიდანაც გაკეთდა ბოლოზარი აღნიშნული იქნება ვარსკვლავით. Ჩვენ გავარკვიეთ თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ მომხმარებლებთან და გავყიდოთ საქონელი. მაგრამ ჩვენ გამოვიყენეთ პროგრამაში უკვე არსებული პროდუქტები. ახლა ვნახოთ როგორ შეიძლება სწრაფად და მოხერხებულად დაამატოთ ახალი პროდუქტი და გაყიდოთ უნივერსალურ სისტემაში. ამისათვის აირჩიეთ სასაქონლოზე დებული სწრაფი გაშვების ღილაკით. შემდეგ მიუთითეთ ზედდებულის ტიპი. შეგიძლია დაარეგისტრიროთ ახალი ზედდებული, დეპარტამენტ შორის გადაცემა ან ჩამოწერა. მოდი მოვაწყოთ საქონლის მიღება. ინვოისის შესაქმნელად ჯერ უნდა აირჩიოთ საწყობიან მაღაზია, სადაც საქონელი შემოდის. შემდეგ უნდა მიუთითოთ გამყიდველი. პროგრამა შეუძლია თანაბრად კარგად იმუშაოს ქვეყნის შიგნით საქონლის შეძენასთან და უცხოელ მომწოდებლებთანაც, როდესაც ემატება სამუშაო ვალიუტაში. პირველ რიგში მოდით ავირჩიოთ საქონლის ადგილობრივი მომწოდებლები. როგორც კი შევინახეთ ზედდებული, შესაძლებელი გახდა იმ საქონლის ჩამოთვლა, რომელიც მივიღეთ ამ ზედდებულით. დავაჭიროთ ღილაკს დამატება. თუ ჩვენ ადრე გვაქვს იგივე საქონელი შეძენილი, შეიძლება სწრაფად მომწოდებლობთ შტრიხ-კოდით ან სახელით, ან შეიძლება მაშინვე დაემატოს ახალი ნომენკლატურა, თუ პროდუქტი ხელმისაწვდომია. როდესაც ინვოისში შესატანით საერჩევთ, მიუთითეთ შესყიდვის ფასი. შემდეგ შეამოწმეთ ამ პროდუქტის გასაყიდი ფასი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში შეიძლება დაუყოვნებლივ შეიცვალოს პრაის ლისტში. თქვენ შეგიძლიათ შეიყვანოთ გასაყიდი ფასი ხელით ან მიიღოთ იგი ავტომატურად მარჟის პროცენტის მითითებით. ახლომდებარე სენსორი დაუყოვნებლივ წარმოგიდგენს მარჟის მნიშვნელობას. გრაფიკი მარჯვნივ გვიჩვენებს, თუ როგორ შეიცვალა ამ პროდუქტის ყიდვა-გაყიდვის ფასები დროთა განმავლობაში. კიდევ ერთი გრაფიკი გვიჩვენებს გაყიდვების ცვლილებას. მისი გაკონტროლებაც აუცილებელია, რადგანაც შევამოწმოთ, ხომ არ უშლის ხელს მყიდველს ამ პროდუქტზე მაღალი ფასი მის შეძენაში. როდესაც ფასებთან მუშაობას დავასრულებთ, მიუთითეთ მიღებული საქონლის რაოდენობა. მის გვერდი დიაგრამაზე თქვენ ხედავთ, რამდენი პროდუქტია ხელმისაწვდომი საწარმოს ყველა საწყობში და მაღაზიაში. მეორე სენსორი ცვალებადი მოთხოვნის გათვალისწინებით გვიჩვენებს, თუ რამდენი დღის განმავლობაში იქნება ეს პროდუქტი ხელმისაწვდომი. თუ ნაშთები საკმარისია ერთი თვის ან მეტი ხნის განმავლობაში, ის ამოხდება სენსორის მწვანე ზონაში. თუ ერთი კვირის ან მეტი ხნის განმავლობაში ხელმისაწვდომი, ტერიტორიის ქვეშ ფერი ყვითელი იქნება. თუ საკმარის მარაგი ერთ კვირაზე ნაკლებია, წითელი. რაც უფრო კრიტიკულად მოკლეა დრო, მით უფრო საგანგაშოა სენსორის ფერი. ამ გზით ჩვენი ინტელექტუალური სისტემა დაუყოვნებლივ გაცნობებთ შესაძლო დაკარგული მოგების შესახებ. როდესაც ჩვენ ვამატებთ ყველა საქონელს ინვოისს, ის აი ეს გამოიყურება. თქვენ შეგიძლიათ მარტივად შეცვალოთ ინვოისის გარეგნობა, მაგალითად უფრო დიდ სურათებს თუ იყენებთ და დიდ გამოსახულებებს. ალტერნატიულად შეგიძლიათ გააკეთოთ მონაცემების უფრო კომპაქტური წარმოდგენა, თუ სურათები მცირეა ან საერთოდ არ იყენებთ. კლასიკის მოყვარულთათვის ასევე არსებობს ინვოისის ტაბულური პრეზენტაცია. ჩვენ ასევე გაჩვენებთ, თუ როგორ იცვლება ინვოისთან მუშაობის ინტერფეისი სხვადასხვა ქვეყანაში შეძენილი საქონლის რეგისტრაციისას. თუ თქვენ იხდით პროდუქციის ღირებულებას უცხოურ ვალიუტაში, მაშინ მუდმივად ცვალებად გაცვლით კურს დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის. თქვენ შეძლებთ მომენტალურად განაცავსოთ იგივე შესყიდვის ფასის შეყვანისას და მარჯვნივ დროის ჭრილში იცვლება გაცვლითი კურსის გრაფიკი. თქვენ შეძლებთ შეადაროთ ამ დიაგრამაზე არსებული მონაცემები ფასების ცვლილებების გრაფიკს და გაყიდვების მოცულობას. ყველა ეს ანალიტიკა დაგეხმარებათ სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში, რათა თქვენი ბიზნესი ყოველთვის პლუსში იყოს.
ასე რომ ჩვენ ვისწავლეთ როგორ მივიღოთ საქონელი. ეს უნდა გაკეთდეს ყოველი ახალი შემოსავლისთანავე. და თუ თქვენ ახლახან იწყებთ მუშაობას ჩვენ პროგრამასთან, აუცილებელია საწყობში არსებული დიდი რაოდენობით პროდუქციის შეტანა. ამ შემთხვევაში ჩვენი პროფესიული პროგრამა ხარს უჭერს იმპორტის შესაძლებლობას. თუ ადრე შეინახეთ ჩანაწერები მაგალითად Microsoft Excel-ის ცხრილში, შეგიძლიათ სწრაფად შემოიტანოთ პროდუქციის სახელები ფაილებიდან. ჩვენი სისტემა მხარს უჭერს იმპორტს მრავალფეროვანი ფორმატიდან. მაგრამ Excel-ი ყველაზე უფრო ხშირად გამოიყენება. ასევე უნივერსალური აღრიცხვის სისტემა შეუძლია ურთიერთობას სხვა პროგრამებთან საპირისპირო მიმართულებით, როდესაც აუცილებელია ინფორმაციის ექსპორტი. ეს კიდევ უფრო ადვილია, ერთი დაწკაპონება და მთელი ცხრილი უკვე გარე ფაილშია. რა თქმა უნდა, ეს ქმედება ხელმისაწვდომი იქნება მხოლოდ იმ მომხმარებლებისთვის, რომლებსაც აქვს შესაბამისი წვდომის უფლებები. უნივერსალური აღრიცხვის სისტემა ბევრ სხვა სასარგებლო ფუნქციას მოიცავს. მოდით ვისაუბროთ მათზე. ეს არის საქონლის მიწოდება გეოგრაფიული რუკის საშუალებით. თქვენ გექნებათ შესაძლებლობა საკუთარი ძალებით განახორციელოთ გაყიდული პროდუქციის მიწოდება. მიწოდებასთან მუშაობა თქვენ შეგეძლებათ სტანდარტულ ვარიანტში მხოლოდ მისამართის მითითებით, ხოლო გაფართოებულ ვარიანტში პირდაპირ რუკაზე მიუთითოთ საზრუალი მისამართი. გაფართოებული ვარიანტის გამოყენების შემთხვევაში სისტემა ოპერატორს სხვადასხვა ფერში აჩვენებს, რომ ერთმა მომხმარებელმა უკვე მიიღო თავის საქონელი, ხოლო მეორე კვლავ კურიერს ელოდება. თუ მიწოდება ძალიან დაგვიანებულია, წითელი წერტილი აანთებს, რაც მიუთითებს იმაზე, რომ საჭიროა სიტუაციის სასწრაფოდ გამოსწორება. რუკაზე შეკვეთების ნახვის გარდა შეგიძლიათ იხილოთ მომხმარებელთა ადგილმდებარეობა და განსაზღვროთ მანძილი გარკვეული ფილიალიდან. ეს მოგცემთ იმის გაგების საშუალებას, თუ რამდენად პოპულარული ხართ ქალაქის სხვადასხვა ნაწილში და საჭიროა თუ არა ახალი ფილიალის გახსნა სხვა უბანში გაყიდვების გასაზრდელად. თუ თქვენ უკვე კარგად განავითარეთ თქვენი ბიზნესი ერთ ქალაქში, მაშინ შეგიძლიათ დაიწყოთ სხვა ქალაქებისა და ქვეყნების დაფარვა. ამ შემთხვევაშიც უნივერსალური აღრიცხვის სისტემა ისევ დაგეხმარებათ. ნებისმიერ დროს შესაძლებელია გეოგრაფიული და ელექტრონული ანგარიშების გენერირება, როგორც ქალაქებისთვის, ასევე ქვეყნებისთვის. უფრო მეტიც, შესაძლებელია ორივე ფინანსური ინდიკატორის ანალიზი, მიღებული თანხის სახით და რაოდენობრივი მაჩვენებლები არსებული მომხმარებლების რაოდენობის სახით. ჩვენი შესაძლებლობები იმდენად დიდია, რომ მუშაობთ როგორც მცირე ბიზნესთან, ასევე მსხვილ კორპორაციებთან. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დამატებების სრული სია, რომლებიც ხელმისაწვდომია ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე. და ახლა დაუბრუნდეთ პროგრამას. ჩვენ უკვე ვნახეთ ძირითადი პრინციპები, თუ როგორ მუშაობს იგი. დაურწმუნდით, რომ ეს იყო მარტივი და მოსახერხებელი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ უნივერსალური აღრიცხვის სისტემაში მუშაობა აუცილებლად მოქცემს სრულ წესრიგს თქვენ საქმიანობაში. მაგრამ ამდოდის პროფესიონალური პროგრამა უფრო მეტს უნდა აკეთებდეს. ამისათვის გამოიყენება ანალიტიკური ანგარიშგებები. ეს არის ანგარიშგებები, რომლებიც აჩვენებს კომპანიის სისტემებს, თვალებს უხალს გარკვეულ თანამშრომლებს ან მომხმარებლებს, ისინი წარმოადგენენ შედარებით მახასიათებლებს და ასახავენ ინდიკატორის ცვლილების დინამიკას გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ყველაზე ხშირად გამოყენებული ანგარიშგებები ხელმისაწვდომია სწრაფი ღილაკის სახით. პროდუქციის ანალიზისთვის ესენია: გაყიდული პროდუქტი და მიმდინარე ნაშთები. ფულის ანალიზისთვის არის გადახდის მიღება,
და მიღებული მოგება. მომხმარებლის მენიუში არის მთელი განყოფილება, რომელიც ეძღვნება ანალიტიკას. მისი დახმარებით თქვენ შეგიძლია ჩაატაროთ თქვენი პროდუქციისა და ფინანსური რესურსების უფრო საფუძვლიანი ანალიზი. მაგალითად, შესაძლებელია იმის გაანალიზება, თუ როგორ მუშაობს განხორციელებული ბონუსების სისტემა. იხილოთ გაყიდვების დინამიკა თითეული განყოფილებისათვის. იხილოთ ყველა მოვალე. ავტომატურად გამოითვალოთ გამომუშავებული ხელფასი. გააკეთოთ მომხმარებელთა რეიტინგი. შეადაროთ ერთმანეთს მაღაზიები. ადგინოთ რეკლამის ყველაზე ეფექტური ტიპები და ასე შემდეგ. იმდენი ანგარიშგება არსებობს, რომ შეუძლებელია ყველა მათგანის ერთ მოკლე ვიდეო პრეზენტაციაში მოთავსება, მაგრამ თითეული მათგანი ბიზნესის განვითარების სრულფასოვანი ინსტრუმენტია, ამიტომ ისინი ნამდვილად იმსახურებს თქვენს ყურადღებას. თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად გაეცნოთ პროგრამის ყველა ფუნქციას დემო ვერსიის ჩამოტვირთვით ან ლიცენზირებული ასლის შეძენით. შემდგომში ჩვენ გიჩვენებთ უამრავ სხვა სასარგებლო ინფორმაციას ბიზნესის მფლობელებისათვის. ანგარიშგების თემაზე ეს არის ყველაფერი. უნივერსალური აღრიცხვის სისტემა ლიდერია ბიზნესის ანალიზში. ამიტომ პროგრამა მოიცავს პროგრამული ინსტრუმენტების უნიკალურ კომპლექტს სიღრმისეული ანალიზისათვის. აქ თითოეული ანგარიშგება შემუშავებულია ორი მეცნიერების კვეთაზე: პროგრამირება და ეკონომიკა. ეს არის ვიზუალური ინფორმაციის მთელი სერია, რომელიც მართავს პროფესიონალურ მენეჯერებს და მათ, ვისაც სურს გახდეს ასეთი. მენეჯერებისათვის, რომელიც ამჯობინებენ ყველაფრის კონტროლს, დეტალური აუდიტია ჩაშენებული. თქვენ ყოველთვის შეძლებთ განსაზღვროს, თუ რომელი მომხმარებელი რას აკეთებდა პროგრამაში მუშაობის დროს. აუდიტი მუშაობს ორ რეჟიმში. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თითეული თანამშრომლის მოქმედებები ნებისმიერი დღის განმავლობაში. ასევე შეგიძლიათ კონკრეტული ჩანაწერის ცვლების ისტორიის ნახვა. მაგალითად, როდესაც კლიენტი შეიყვანს გარკვეულ მონაცემებს, შემდეგ რაღაც დაამატა ან წაშალა. ყველა ამ პროცესს თქვენ აკონტროლებთ. ჩვენ გაჩვენეთ ყველა საინტერესო ფუნქციები. ჩვენს პროგრამაში ყველა იპოვის მათთვის საინტერესო რამეს. თუ თქვენ ჯერ კიდევ დაგჩათ შეკითხვები, შეგიძლიათ ეწვიოთ პროგრამის ვებგვერდს. ჩამოტვირთოთ დემო ვერსია, რომ თავად იმუშაოთ მასში. მიჰყვეთ დეტალური ინსტრუქციებს. კონსულტაციისთვის დაუკავშირდით ტექნიკურ მხარდაჭერას. ჩვენ გვაქვს ტელეფონის ნომრები სხვადასხვა ქალაქებსა და ქვეყნებში. ასევე შეგვიძლიათ მოგვწეროთ მესენჯერებით ან ჩატში პირდაპირ საიტზე. უფრო მეტიც, თქვენ თავად შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი წარმომადგენლები. დეტალური ინფორმაციისათვის ჩვენი ფრენჩაიზის შესახებ შეგიძლიათ გაიგოთ ვებგვერდიდან franchiseforeveryone.com. თუ მოგეწონათ, გთხოვთ მოიწონოთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი, რომ გქონდეთ უახლესი მოვლენების შესახებ ინფორმაცია. უნივერსალური აღრიცხვის სისტემა. მართეთ თქვენი ბიზნესის სწორი გზით.